გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯის მიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com. შეიძლება ხალათი გაიხადეთ, ბატონო მაკარი. ეს აუცილებელია. უბრალოდ ძალიან მრცხვენია. და შემდეგ არ მეტკინება? საერთოდაც ეს მტკინეულია. ნუ გეშენიათ ეს პატარა ოპერაცია. უბრალოდ მე ძალიან მგზნობიარე ვარ. ჩემი ტკივილის გადატანის მაჩვენებელი საშუალოზე დაბალია. გეფიცებით მე? ნუ ნერვიულობთ, ბატონო მაკარი. ეს რაღა? გინდათ ეს მე დამარჯოთ? ყველაფერი კარგად იქნება. ამის დანახვაც კი მტკივნეულია. მორჩა ის გაითიშა ექიმო. დავიწყოთ შემოკარგო. სოფი, კომპრესი. რა ხდება? ხომლის რამდენიმე საათით ადრე. ნიკი. ნიკი, გაიღვიძე. გაიღვიძე, ახალი დავალებაა. კლიენტმა დაფაზე კოდი დაწერა. ადე გითურემ საწოლიდან გადმოგათრევ. კარგი. მე გაგაფრთხილე. ლორა, რამდენჯერ გითხარი, ჩემთან არ შემოხვიდე? დამცინი? საბაზანო მოგიმზადე. ეს შენ დამცინი. გოგონასთან ერთად რომ ყოფილიყავი? როგორც თანამცხოვრება მეწყვილეებმა ერთმანეთის პირად სივრცეს პატივი უნახცეთ. ანუ ისევ მეზობლებს თვალთვალებდი. ქალებს ეხარ მიჯეჭვული. არ მესმის რა ზელაპარაკობ. მართლა? კითხვა მიყვარს. ფსიქიატრთან წადი. იმ სურათებიან ფსიქიატრთან? აბა. რას ხედავ სურათზე? მკერდს. აკ. უკანალს.
შიშველ ადამიანებს, რომლებიც ისრებს ისვრიან. უგაცრავად, ესენი ჩემი შვებულების სურათებია. არ ვიცი აქ როგორ მოხდა. მიდი დაუჩქარე, გველოდებიან. შეხედე აქ რა არეულობა მოაწყვე. დიახ, და ამ სათამაშოს გამო შურს ვიძიებ. ეს წებოდა უროს ააბაზანოში რასაკეთებს. ესენი, უბრალოდ ისე, სურათის დაკიდება გადავწყვიტე. მოგწონს? საშინელებაა. უფრო დიდი ჩაქუჩი ვერ იპოვე? Ну да, მცინი. აქ ძალიან მყარი კედელია. ჩემი აზრით, ხრუ კედელია. სხვა მუსიკა არ გვაქვს? ისეთი შეგრძნება მაქვს თითქოს კოლცენტრში ვრეკავდე. ეს მოცარტია. რა გაუნათლებელი ხარ. ხომ არის კლიენტი ლამაზია? ძალიან, ძალიან ლამაზი. აქ რა, კიბორჩხალა? ძალიან კარგი მცდელობა. მხოლოდ არაფერი გამოგივა. ჩანდაბა. კლიენტმა შეხვედრა აქ დანიშნა. რა მშვენიერი პარკია. მაგარია. მომწონს. შეიძლება შემოგიერთდეთ. დიახ, დიახ, მოდი. ყველაფერი რიგზეა? ჩემს მასაც უყვარდა ფეხბურთი. რა ქვია? ოლივია. და შენ? ტომასი. კარგი, მოდით ვითამაშოთ. მე თქვენსკენ ვარ. უკვე მთელი წელი გავიდა. დავიწყოთ, ვიცი. არა. ის ხომ თამაშ გარემ მდგომარეობაში იყო. მოიცადე, საძე რა მოგივიდა. შენ რა სახელი ამოტვიფე, რომ არ დაგვიწყებოდა. ეს ჩემი დისაჩუქარია, რომ არ დავიგვიანო ხოლმე. სხვათა შორის ჩემი წასვლის დროა, მას დაბადების დღე აქვს. ხოლ კი მნიშვნელოვანი დღეა. შავხელს ნიღაბი ჩამოხსენი. რას ნიშნავს? რა შავხელი? გაერთიანება. თეოფეს კარტელის უფროსი. ამას არ გულისხმობ. შენმა დამ რა, შენი საუკეთესო მეგობარი არ დაბადიჟა? ერთმანეთს რატომ არ გაგვაცნობ? შენ ხომ სექსუალური მანიაკი ხარ? მე? შეხედე სად მომიყვანე. აქ რა ცუდი მუსიკა? ჩემს დას არ შეეხო. დამბირდი რომ ლაურას არ შეეხები. დიახ, პირდები. კარგი, კარგი. თუ რა თქმა უნდა მახინჯია. როგორც ესენი. კარგი, საკმარისია ნახვამდის. რანმა? დიახ. ერთი პატარა ლუდი. ნახავე საყვარელო. გმადლობ. უკაცრავად ბატონო, მოხვევის მაჩვენებლის ჩართვა დამავიწყდა. ტონი, ეს ვინ ჩაიდინა? შევიხელი. გამაგრდი მეგობარო, გამაგრდი. ლაურას მიხედე. დაიცავი. მედი, მედი, მედი. არის, აი ასე, კარგია. ნამდვილი იდიოტია. ყველაფერი კარგად არის? დიახ. გინდა სასწრაფო გამოვიძახოთ. როგორ ხარ? ბატონო ლარსონ. დიახ, დილმშვიდობისა. დომინიკ ლეტელიერი. დაფაზე კოდი მე დაგიტოვეთ. შენ რა დამცინი? ეს არის ლამაზი კლიენტი.
მხოლოდ ლამაზ კლიენტებზე რომ იმუშაო, შიმშილით მოკვდები, ის ჩვენ გჭირდება. მადანო ლადელიერ, ძალიან სასიამოვნოა, მე ლაურა ვარ, ნიკისთან მუშაობ. მართალი არა, სას თქვენზე ამბობენ, რომ საუკეთესო დაცვა ხართ, რომ ყველაფერს უბსად აკეთებთ, რომ 6-დან 6 მიზანში არტყამთ და არაფრის გეშინიათ. ნიკი ერთ-ერთია, ვისაც შეიძლება უკიდურეს შემთხვევაში მიმართოთ. ბატონო ლარსონ, მითხარით, ოდესმე ვინმე უპასუხოთ ყარებიათ? სიყვარულზე რა დაგავდეთ? არა. აქ შევიკრიბეთ, რომ აღნიშნოთ ჟანასა და სერჟ შორის კავშირი. მომშორდი. იქნება აზრი შეიცვალო. არა. მალეშობა, არ გინდა ჩემთან ერთად ნაძვის ხის ქვეშ? თქვენ გაგიჟდით? შესაძლოა. არ მახსოვს. წარმოიდგინეთ, რომ ეს აღარასოდეს განმეორდება. ანუ мама ჩემი მეცნიერი იყო. და როდესაც დედამ მიგვატოვა, მან ეს უდად გადაიტანა. სიცოცხლის ბოლოს მან შეუძლებელი შესძლო. შექმნა სიყვარულის შრატი, რომელიც მიმზიდველს ყდით. მან კუპიდონის სუნამო უწოდა. შესუნთქვის შედეგად სუნამო იწევს ოქსიტოცინისა და ემოციური მიმზიდველობის ჰორმონის გაზრდას. გვერდითი მოვლენა იწვევს თვალის გუგაში წითელ ნათებას. ანტიდოტი დამალულია ქვემოთ ფლაკონში. სუნამოს დარჩენილი ნაწილი მთავარ ფლაკონშია მოთავსებული. გარდა ამისა აქვს მოდელი, რომლის ტრანსპორტირებაც მოსახერხებელია. და მამა თქვენმა დედა თქვენის დაბრუნება შეძლო? არა, ვერ მოასწრო. სამწუხაროდ მოკლეს, როდესაც ცდილობდ მისთვის გამოგონება მოეპარათ. და ის ნამდვილად მოქმედებს, რომ ვუყურებ რაღაც ეჩუმებარება. სერიოზულად გელაპარაკებით, ბატონო ლარსონ. იპოვეთ ის, ვინც სუნამოს ხელში ჩაგდებას და მისი დაუჯერებელი ძალების გამოყენებას ცდილობს. წარმოიდგინეთ, რა მოხდება თუ ეს ტერორისტების ხელში აღმოჩნდება. დიახ, ბატონო, ეს სიმართლეა, ყველანი უკანალში აღმოჩნდებით. ბატონო ლარსონ, დიახ, ნამდვილად ასეა. თქვენ რა გაგიჟდით? ამ ეტაპისთვის თქვენ მე შეგიყვარდებით და ქალებისადმი ინტერესს დაკარგავთ. გარგით რა, ეს ხომ უბრალოდ სისულელეა, ასე გონიათ. მაშინ ხელი მომაშორეთ, თუ შეიძლება. მაგარია. არა, ეს სისულელეა. რა არის სასაცილო? არა, არა, ასე ბევრი არა. ნიკ, საკმარისია. რაც მეტი იქნება, ეფექტიც უფრო სწრაფი აქვს. ბევრი დროც არ მაქვს. აბა ლორა, იმ ლამაზმანს ხედავ და შენი ხელი დაყნოსოს, თუ მას შეუყვარდები, ამ დავალებაზე თანახმო ვარ. მართლა? დიახ. კარგი. თუ ეს გამართლებს, მე სქეს შევიცვლი. არა, ნორმალური. სასაცილოა. ახლა ნახავთ, როგორ მოქმედებს უნამო. მაგრამ ნუ ღელავთ, ეფექტი 48 საათის შემდეგ გაივლის, თუ ანტიდოტს დროულად გამოიყენებთ. გამარჯობა, ჩემი სახელია პანჩო. კარგად ხართ? დიახ, ყველაფერი კარგადაა. არ ვიცი, იქნებ თქვენ? დიახ, რა თქმა უნდა. იქნება დგეთ. მართალი ხართ. ღმერთო ჩემო, ჩემი ჩემოდანი. მოტოციკლი. თქვენ მეორე სართულზე. აკეთ. ნიკი, დამელოდე. დამელოდე. ძალიან გრძნობიარე ვარ. ტკივილის გადატანის მაჩვენებელი. აქ რა გინდათ? გამარჯობა. არაფერი სისულელეა. უბედური შემთხვევა. უნდა ვაღიარო. და თქვენ როგორ ხართ? გამარჯობა, ლარსონ. ნაცნობი ხმა. მგონი ახლა შენი მაგნუმი ჩემსკენ არის მომართული. სმის და ვენსონს მოსალმება უნდა?
მოდი ეს უდანაშაულო ხალხი დავინდოთ. ვინ არის? ფელგონი, ცნობილი როგორც მამონტი. ყოფილი პარტიზანი, ახლაგი მკვლელი. წარსულში ერთმანეთს უკვე შევხვედრივართ. Ძაოს გაუფრთხილდი, ლორა. დავიწყოთ შემოკარგო. სოფი, კომპრესები. ნახვამდის. ეს დაზღვევისთვის. ეს დაინახე? სწორედ რომ დროული იყო. მადლობა, დიახ, არა? მას რატომ არ მოკლავთ? მამონტი უბრალოდ დაქირავებულია. თუ მას მოკლავთ, მის ადგილს სხვა დაიკავებს. ჩვენ კი გავიგოთ სუნამოს მოპარვის ბრძანება ვინ მისცა და რატომ. მამონტს ვიცნობი, არ ალაპარაკდება. ნიკი, შენი თვალები. რა? პატარა წითელი წერტილები. მე რა? ეს იმას ნიშნავს, რომ ზემოქმედების ქვეშ ხარ. მაშინ მომეცი ანტიდოტი და სულ ეს არის. ეს ჩემი ჩემოდანი არ არის. ჩემი ჩემოდანი. არა, ისინი არიან. ჩემოდნის დასაბრუნებლად დრო რამდენი დამრჩა? 47 საათი. ამის შემდეგ ეფექტი უკვე განუკურნებელი იქნება. დაგთხოვთ, მომიტევოთ, მაგრამ ეს სიჩქარის სახელური არ არის. მაბადიად განგებარ გამიკეთებია, ჯანდაბა. ეს უკვე მეორე შემთხვევაა. ალო, ლინდა. გეუქმე თუ შეიძლება ჩემი დღევანდელი სადილი. აქ ბევრი სამუშაოა. გმადლობ. ჰელენ, გმადლობ რომ მოხვედი. შენი დახმარება მინდა. მართლა ცრთული ვითარება უნდა იყოს, რადგან პოლიციას დაუკავშირდი. გასაგიჟებლად. ამ ჩემოდნიდან ანაბეჭდები უნდა აიღო. მფლობელი სახელი მჭირდება. არავინ დაზიანებულა მიუხედავად იმისა, რომ ასაფეთქებელი მოწყობილობა ხალხმრავალ ადგილას გააქტიურდა. დეტალებისთვის მიმართავთ ქალაქის მერს ბატონ მაკერს. დღემშვიდობისა. თქვენ თითქმის მაშინვე აღმოჩნდით მოქმედების ადგილზე. დიახ, ნამდვილად. ნახე რა მოხდა. ჩვენები ყველანი ახლა იქ არიან. სასაულია, რომ არავინ დაშავებულა. თქვენ ის ნამდვილად გაიგონეთ? საკმარისია, რომ მოირბინო და ნახო რა მოხდა. ამას რა დრო დაშირდება? არ ვიცი, სწრაფად ვეცდები. დაგირეკავ. გმადლობ, ელენ. სანაცვლოდ რაც გინდა მთხოვე. იქნებ პირველ რიგში შარვალი ჩაიცვა. არა, ელენ, არ გამოაღო. შენს ადგილას ისეთ შევარჩევდი, სადაც ვიცინი.
ლორა, შენ რა სულ გაგიჟდი? უკვე ხელში ამოხედი. ეს რა არის? მას კითხე, ვინც ლარნაკი გააკეთა. ლორა. ლორა, როგორ ხარ? მისისღები. ყინული მოგიტანო? არა. ტელევიზორს შეხედე. ისე ვისულები. მე ის უნდა მოთი დავაინფიცირე. ლორა, მიყვარხარ. შენი სახელი საიდან იცის? შენი საფულები იპოვე. რა? ანუ მას ჩვენი მისამართიც აქვს. ანუ, ელენი ამბობს, რომ ის ვისაც შემოძანი აქვს, აქ ცხოვრობს. იმედი მაქვს, როგორც კი დაიბრუნებს, ლატელის უნამოს გაანადგურებს. რატო? ხალხ სიყვარული არ უნდა აიძულო. სიყვარულის მთელი მშვენიერება ხომ მის განსაკუთრებულობაშია. თუ ვინმე ეს უნამო სჭირდება, ეს სწორედ შენ ხარ. სახლში გოგონები სულ არ მოკავს. გოგონები? შენ რა გაგიჟდი? ასეთი ბიჭური გარეგნობითა და იარაღზე დამოკიდებულებით. მამაკაცი საცვლებში უფრო ხშირად ხედავ. რა სისულელეა? უკაცრავად? დიახ. ვეძებ შენობას. ეს 17. აი აქ არის. მადლობა, ქალბატონო. არაფერს ბატონო. ბატონო. მომშორდი. დიახ, ცუდი არ არის. ბატონო. მაშასე ვიღებთ ანტიდოტს სუნამოს და აქედან მივდივართ. რადგან უკვე საკუთარ თავს არ ვგავარ. ის ფაქტი, რომ ქალის ქვედა კაბებს არ დავდებ, ყველაზე საშინელება, რაც კი შეიძლება და მომხდარიყო. ეს რა ხმაა? გაიწიე. ყველაფერი კარგადაა? დიახ. ვინ არია თქვენი ბინა? არავინ. უბრალოდ დაგვაბეს. დიახ, დაგვაბეს. ჩვენ ჟილბერტს კი ვიცვეძებთ. ყველა ჩემს ხმარს რატომ დაეძებს? ნამდვილად, არ ვიცი სად არის. არა, ტელეფონს არიღებს. არიღებს. ყველაო ახსენეთ. დიახ, აქ ვიღაც თავმოპარსული გორილა იყო. მას და რაღაც შემოდან შეძებდა, მაგრამ ვერაფერი იპოვა. შემდეგ აქ დაგვაბა და დაქსვა. თავად კი სწრაფად შემოწმა კომპიუტერი და წავიდა. შეიძლება კომპიუტერი შემოწმა. ჩვენც იმ შემოდანს ვეძებთ, სწორედ ისეთ შემოდანს, როგორიც თქვენს ხმარს ჰქონდა. ბოლოს ის როდის ნახეთ? გუშინ ღამით ნახეთ. კარგი. და როგორც ყოველთვის მისი ნახვა გაგვიხარდა. მამა სახლში მოვიდა. და სადმე იყო ვიცასული? ხო, სამ დღიან სემინარზე. დაუბრუნდი, რომ დაბადების დღე ჩემს ოჯახთან ერთად გავატარო. მაშორდი, შენ რა ვერ ხედავ, რომ თამაშობ? აბა, ენა დაიმოკლე ნაძირალა. ჟორდან, ასეთი ბილ ციტყვაობა არ შეიძლება. ნუ ხარ მიჯაჭვული ამ შუა საუკუნეების ფრაზებზე. ახლა მე-19 საუკუნე არ არის. შემდეგი ის გაბრაზდა და წუწუნი დაიწყო, რომ ჩემოდანი აერია. ჯანდაბა, ეს ხომ ჩემი ჩემოდანი არ არის. ჟორდან, კიდევ ერთი სიტყვა და ენა სამოკლეჭ. ჯანდაბამდე გზა ქონია შენ ჩემოდანს. ჟორდან უკვე ჩემს ნერვებზე მოქმედებ. და ეს რა არის? იქნებ შენიშნეთ. მისი ქცევა ხომ არ შეიცვალა? და მე როგორ? სულ გადაირია, მას თავს დაესხა. დიახ, ეს სიმართლეა. მოუყევი, მიდი, დიახ, მას თავს დაესხა. მე კი არა შენ, მოყევი, დიახ, თავს დამესხა. დიახ, მას დაბადების დღე ქონდა. მე კი მოსალოცად მივედი. ის ხომ ჩემი საყვარელი სიძია. დედა მოვიდა მოსალოცად. დაბადების დღეს გილოცავ, დიდიე. გმადლობ. დიდიერი, ეს მისი ყოფილია. ჩემი სახელია ჟილბერტი. ეს მე? რომ შეაგეთო. ო, და რა მოვიდა? მარტინა. მაბადი, დაფიქრდი. არ ირთვება. შემნიშნე რომ წვანი თვალები გაქვს. დიახ. იცი როგორ ამობენ? ლამაზი თვალები და დიდი კვერცხები. რა? არა. არა, არა. ასე არავინ ამბობს. მწვანე ბავშვობიდან მაქვს. აბა, ნახოთ. მგონი პრობლემა. ო, არ იტვირთება. ო, დიახ. შეაკეთებ ჩემს კომპიუტერს. მაგრამ მარტინა, რა? მე ხომ თქვენს მკერცხედავ. ო, ვერ შევამჩნიე, მაბადიე. რა იდიოტი ვარ. შემდეგ ის მეცა.
მე წინააღმდეგობას ვუწევდი. ის კი გამუდმებით მიმეორებდა. ჩემო დედა მიყვარხარ. აბა შეაკეთებ ჩემს კომპიუტერს. დიახ. მაშინ გადადვირთე ის. მაგრამ მარტინა რასაკეთებ? საწოლში გავიჭედე. მაინც მოგწუდები. მან დედაშემი შიშველი ძუძუებით ნახა. სორეთ, აი ნაბიჯვარი, ნაბიჯვარი. დღეს ბილეთი იყიდა, ნიცის მიმართულებით. არ შეგიძლიათ აკხსნათ? მანიც როა. მის თვალებში წითელი წერტილები დაინახე. ჯესიკა ფოქსის უამრავი ფოტო ვნახე და ყველა მათგანზე ჟილბერტის წარწერით. აი მან რა გამოაქვეყნა. ამბობს, რომ პირდაპირ ეთერში ჩაერთვება ქალების თეთრეული ჩვენებიდან, რომელიც მონაკოს გრანდ ოტელში გაიმართება. მონაკო? და ჟილბერტიც სამხრეთისკენ მიემართება. ლორა, ჩემი აზრით, იმ ჩვენებაზე უნდა წავიდეთ. დიახ, მართალი ხარ. და ჩემი აზრით უნდა დაუჩქაროთ, რადგან ჟილბერტმა გაიგო სუნამო, როგორც ზემოქმედებს. დღე მშვიდობისა. ბატონო, რეგისტრაცია უკვე დასრულებულია. დარწმუნებული ხართ? სერიოზულად, ამ რეისზე არა? მინეთ შევამოწმებ. გმადლობთ. ძალიან ძოხარ. სალონში სითხის ადანა დაუშვებელია. ბარგში ჩააბარეთ, თორემ მას გაანადგურებენ. ლამაზი წინდებია. რომელი? ვითელი წითელი კოპლებით. გთხოვთ, შესაჩდომად მიბრძანდით. გმადლობ. უკაცრავად, თქვენთვის სრული პაკეტი მომამზადე, ბატონო. გმადლობ. მანქანის უჯრაში ჩემი ნომერი დაგიდოვეთ. ყოველი შემთხვევისთვის თუ შეკითხვები გაგიჩნდებათ, არ მოგერიდოთ, ყოველთვის ხელმისაწვდომი ვარ. რა საყვარლობა, ბედნიერად. შეჩერება მართლა არ შეგიძლია, არა? დღეს ქალის თეთრეულის ჩვენებაა, ვემზადები. თან ფრენის მეშინია და ეს მადუნებს. ასე რომ შენს მუსიკას მოუსმინე და მუშაობაში ხელი არ შემიშალო. მომიცი. თხოვთ, სალონიდან ერთ-ერთმა ბატონმა გადმოგიგზავნათ, დაჟინებით მოითხოვა. გმადლობთ, არაფერს. ეს შეუძლებელია. რა? ის მანიაკი ბორძია. ასე უნდა მდიოს? ვიღაც მაინც მოხიბლე. ძალიან სასაცილოა. უარა. სვიტერი რომელიც მე გაჩუქე. მაბადია, გავწმენთ. მიდი, ის ზვირიანია. გამარჯობა, პანჩო ვარ. ამის პირადად თქმა ვერ შევძელი. მხოლოდ შენზე ვფიქრობ. შენს თვალებზე. შენს ტუჩებზე. შენს მგერდზე. მამას ვეთყვი. არა, მოიცადე, მოიცადე. мама мама დიახ, უკაცრავად, თქვენი არ მესმის. დიახ, სხვა საწვავი ჩავასხი. ახლა არის ქოკება. ალო, ჩემი გესმით? ალო.
გამარჯობა. დაგეხმაროთ. მადლობ გოგონებო. კიდევ ცოტაც. უახლოესი ავტოსერვისი 1 კილომეტრშია. ნუ ხელავ ჟილბერტ. მართლა საღამოსთვის გეგმები გაქვს? მაბადეთ საღამოს დაკავებული ვარ. რა საწყენია? რა სამწუხაროა? ჩვენ ჩვენებაში მონაწილეობთ მონაკოში. ჯესიკა ფოქსიც იქნება. გავერთობით. კარგი, თანახმა ვარ. ვეცდები. შესანიშნავია. გადასარევია. ჟილბერტ, ჟილბერტ, ჟილბერტ. რაც თავარია მოწოლა არ დაგავიწყდეთ. სამწუხაროა, იქნებ შემდეგ სადოთ. ღმართო. Petit Rémi attend sa famille porte A. გამარჯობა. ტაქსის ხომ არ ეძებთ? უკვე ვიპოვეთ. მონაკოს ცენტრში წაგვიყვანეთ. და სამსახურის შემდეგ შემოგვიერთდი, თუ რა თქმა უნდა სხვა გეგმები არ გაქვთ. თქვენს მეგობარ ბიჭთან ერთადან? მეგობარი ბიჭი აღარ მყავს. გიტანა გრძნობთ. ის მე მივატოვე. და თქვენ დიდი ხანია ერთად ხართ? ჩვენ არა. ჩვენ ერთად არ ვართ. ის უბრალოდ ჩემი კოლეგა. ის ჩემთვის უმცროსი ძმასავითა. არა, ჩემო პატარა. საკმარისია. ო, ჩემი პატარა მეგობარი. მირჩენია მოკვდე, ვიდრე სექსუალური მანიაკი ვიყო, რომელსაც უნდა ყველაფერი გაჟიმოს, რაც კი მოძრაობს. და შენ? გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯიზმი. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. არა. შენ მეგამაცოფე. გამოფხიზილდი დორბლიანო. ეს კიდევ რაღა. აქ დამელოდეს მე ვნახავ. ახლა ვე. დაგელოდები. ის საერთოდ როგორ უნდა მოგეწონოს? ვულგარული, ნიმფომანი. ვიცი, ის მშვენიერია. რა ხდება? ოარა. რა მახლა ვართ? შებრუნდი. წინადადება მაქვს. შენ ამხსენი. ვეგეტარიანულ რესტორანში ვიცადილოთ და სიყვარული დავკავდეთ. აბა, რა სიტყვი მოსულა? სიმართლის ინექცია შეგიყვანე, ასე რომ დროს ნუ მაგარგვინებ. მითხარი, სად არის სუნამო? როგორ ხარ, დედი? ჟანდება, ის დაჭრელია. ცოტას შეშინებს. შეგიძლია რამდენი ძგინა გაბრაზდე, მაგრამ შრაც წინ ვერავინ აღუდგება, სად არის სუნამო? მე ვიღე. არა. ჟილბერტ სკიპმა. საღამოს ის მონაკოს გრანდ ოტელში იქნება. ჯანდება, ასე სჯობს. და ზუსტად როგორ გამოიყურება ჟილბერტ სკიპი? ჩემს ჯიბეში. ჯანდება. არა, მეორე ჯიბეში. თუ გამიშვებ, კპირდები შეგიწყალებ. თავს თუ დაიხსნი, ჩემს ხალხთან გამკლავება მოგიწევს. ისინი კი ჩემთვის მოკვდებიან.
არა მე არ მინდა. სიკვდილის სურვილი ცულაც არ ვიწვე. არა, რა სამბობ. მას მოგვიანებით მივხედავთ. საკებში ჩააგდეთ. როგორც ჩანს, რატი მართლა მოგმედებს. არაფრის მოყოლა არ გინდა? მინდა. მიდი ამოღერღე. მე ჩამშვები ვარ. რა? სერიოზულად? აი თურმე რა დომარიყავი, როდესაც პოლიციელები გჩხრეკდნენ. არა, არა, მოიცადე. მაგ დღეს შენ დასთან ვიყავი. რაო? ჩემს დასთან დადიხარ? არა, არა, პატიოსნად გეუბნები, მხოლოდ ერთხელ გავჟიმე. რაო? ამის დედაც. კარგი დაყავს? მახინჯი, მაგრამ უარს არასდროს ამბობს. კარგი, საკმარისია, სულელო მოკლავ. მოშორდი, მოშორდი. ყველა მოგან დაიხიეთ. მორჩა, მორჩა. მორჩა. კვეთრი მოძრაობების გარეშე დამშვიდით. დაიჯერეთ, დაიჯერეთ. მოიცადეთ, მოიცადეთ. ბატონო ლორა. დია. პანჩო ვარ. თქვენთან მოვედი. პანჩო. მიხარია შენი ხმის გაგონება. შეგიძლია გამომიყვანო? უპრობლემოდ. ვერ ხედავთ? საბარგულში ვარ. გმადლობ. არ გაინძრა. შვიდობით, ლარსონ. მის მინემა პატიე. არ მისმის, კარგი მიზანი მაქვს. ნიკი როგორ ხარ? გტკივა რა? რა? ტონი მათ მოკლეს. ეს არის თეოფეს გაერთიანება. ბავშვობაში მე და შემი ძმა მამასთან ერთად ყოველ წელს მივდიოდი ცხვაზე. ერთხელ ველოსიპედი მომბარეს. ტონიდან პირდა რომ დამიბრუნებდა. ერთი კვირის შემდეგ ის სახლში გასიებული თვალითა და ჩემი ველოსიპედით დაბრუნდა. მომცა და მითხრა. მეფსია. შენთვის არაფერს ნიშნავს მე რომ ვლაპარაკობ. მაბადია, მაგრამ მეც დავკარგე ვიღაც, ვინც ჩემთვის ძალიან ძვირფასი იყო. ერთი წლის წინ მას არტურს ეძახდნენ. ის ჩემი ზაზუნა იყო. ერთხელ ბანაობის შემდეგ გაციუდა და სულ კანკალებდა. ყველაფერი კარგადა, ყველაფერი კარგად იქნება. ცდილობდი გამეთბო. შეძვერი? აი ასე. აი ასე.
არა. ექიმებმა დახმარება ვერ შეძლეს. მართლა მეფსია. გავაჩეროთ? არა, მოიცა. დაგავიწყდით. უკვე დაუჯერებელია. ჩემზე დევნა საკმარისია. ყველაფერი რიგზეა, დიახ, შებრძანდით. გმადლობ. საღამომშვიდობისა, ჩვენებაზე მოდელებმა დამბატიჟეს. ეს შეუძლებელია, ცირკი არ არის. დაგაგვიანდათ 30 წლით, რომ შეგიშვათ გაგვათავისუფლებენ. ეს უბრალოდ აღმაშფოთებელია. თქვენ სიაში უნდა ვიყო. სისულელია რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც შევამოწმებთ. აბა, ლუი დე ფიუნესი? არა. ლუი დე ფიუნესი არ არის. ნამდვილად არ ხართ. ძალიან სამწუხაროა, იქნება არ ხართ დაბატიჟებული. ძალიან სამწუხაროა, ბატონო, სიაში არ ხართ. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ბედნიერად. ის არის? დიახ, დიახ, ეს ჯესიკა. უკაცრავად? შეიძლება, ჯესიკა. ჯესიკა. თუ შეიძლება აქეთ გამოიხედეთ. ჯესიკა, ჯესიკა, აქეთ გამოიხედეთ. დიახ, დიახ. ბიჭებო, ის მხოლოდ ფანია. შეიძლება თქვენთან სურათი გადავიღო. რა თქმა უნდა. თქვენ ისეთი არეული ხართ. არ გინდათ ჩემს ოთახში წამოხვიდეთ და თავი მოიძესრიგოთ? გმადლობ, მაგრამ შემოსვლის უფლებას არ მაძლევენ. ყველაფერი კარგადაა. გამომხევით. ტრაკი როგორ გაქვს? ნორმალურად. ლამი შემისრულე. მე მზად ვარ. და დაცინვა არ გაბედო. ვუყვარ ვარ. არ ვუყვარ ვარ. მოვედი. გასაოცარი ხარ. არ დაიწყო. მე ხომ ტყუილის ხმარ შემიძლია. სიმართლის შრატი გამიკეთეს. მართლა? და ის მოქმედებს? დიახ, სამწუხაროდ. ოდესმე მოგიტყუები ვარ? დიახ. შენიერია? კონკრეტულად რასთან დაკავშირებით? იერაღის აკრძალვასთან დაკავშირებით. შენს გამოვნერვიულობდი. არ მინდოდა სისხლში ხელი გაგესვარა. სისხლს თავიდან ვერასდროს იშორებ. კარგი, მიპატიებია. და იმ სვიტერთან დაკავშირებით, რომელიც გაჩუქე. ანუ? ის გოგონას გამოძახებით დარჩა. რა? უნდა ვიჩქაროთ. ჯესიკა ფოქსი აქ სკიპის მოიყვანს. არის აქვინმე. დიახ, ნიკი ლარსონი ვარ. და მანდრაგინდათ. ტუალეტს ვეძებდით. ტყუილია, ფანჯრიდან შეძრომას ვცდილობდით. მაბადიეთ, ხუმრობს. რა სისულელეს არ ამბობს, როდესაც დალევს. ჩვენ წავალთ, უკაცრავად, უკაცრავად. ფანჯრიდან შეძრომას ვცდილობდით. თქვენს ცემას ასაჯობდა. შენ? შენ ჩვენი ცემა გინდოდა? და ამას როგორ გააკეთებდი? შენ ჰასტოხში გდაცებდი ხელს. ის კამარზე მიგაბამდი. სანამ არ გაგუდავდა, შენ კი თავზე ბუჩქს ჩამოგაცმევდი.
აქედან მოშორდე. აი ესე. ახლა წარ მომიტყუებია. Une ombre file dans la nuit. C'est un assassin qui s'enfuit. Et comme un démon, il sourit. Son crime restera impuni. Une voiture qui surgit. აბა, გავიღოთ. ასე მეტი შანსი გვექნება. კარგი. დიახ, დომინიკ ლეტელიერი. ეს მე ვარ. ველაფერი რიგზეა. დიახ, მადლობ. გირეკავ რომ გითხრა, ყველაფერი კარგად მიდის და ვფიქრობ სუნამოს მალე დაიბრუნებთ. შესანიშნავია. ჰო, დიახ. კიდევ რამე? დიახ. მინდოდა მეკითხა, როდესაც დავალება შევასრულებ. ხომ არ გინდათ სადმე დავლიოთ? ვისაუბროთ დავალებაზე. ან უბრალოდ ცხოვრებაზე. ერთმანეთზე. ხომ ხვდებით ერთმანეთზე ისე ცოტა რამ ვიცით? იქნებ მოგვიანებით ვისაუბროთ, ახლა მარტო არ ვარ. მეგობარ გოგონასთან ერთად ვარ. მეგობართან? იმაზე მეტია, ვიდრე უბრალოდ მეგობარი. გასაგებია. კარგი. საჭირო არ არის გადმომირეკო. და მე ვიწყათ. ღამე მშვიდობისა. მიდი, ჟილბერტ. დღეს შენი ღამეა. აბა, შეტყობინებებს ვაიგნორებთ. შეხედე ხელიდან რას უშვებ. სულ ეს არის. ჩემი კოსტუმი სრულ წესრიგშია. ვაუ. ძალიან ლამაზი ხართ. რამეს დალევთ? ლუდი გაქვთ? არა. სრულიად უაქცენტოდ საუბრობთ. გმადლობ. ბაღმერთებ საფრანგეთს. მიყვარს მისი ისტორია. მიყვარს ნაპოლეონი, ლუდოვიკო მე-14, ლუი დე ფიუნესი. ლუი დე ფიუნესი? მაპატიეთ. როდესაც ვსვამ ვხდები... ხუმარა? არა. ზუგნა. თქვენ გააქვთ რამე გადაცება? სუდოკუ. სუდოკუ? ჟურნალში რომ ბეჭდავენ. ასეთი თამაშია. არ ვიცი. თუ გინდათ შემიძლია გასწავლოთ. კარგი, ვითამაშოთ. სურვილებზე ვითამაშოთ. თანახმავარ. დიახ. მიდი,
ძმაო. არ გაინძრეთ, ვინ მოდის? უკაცრავად? პოლიციის მოდა. ეს ხომ ჩვენების თემა. მე დეტექტივი ვარ. არ გინდათ სიცრუის დეტექტორი გამოსცადოთ? არა, გმადლობთ, დაკავებული ვარ. ეს ხომ თავარი კოზერია. წამოდით. მაგრამ მე კარგი. აბა შევა მოწმოთ უდანაშაულო ხართ თუ არა? და ღირს თუ არა თქვენი გაშვება? ხელი აქ დადეთ. მაშასე რა ქვიათ? ლორა. დაოჯახებული ხართ? არა. ვინმესთან გაქვთ ურთიერთობა? არა. შეყვარებული ხართ? არა. მაგრამ არავის ვარ შეყვარებული. ვიცი. ეს კაცი დღეს აქ არის. არა, არა. მე არ ეს სისულელია. თქვენი მოწყობილობა არ მუშაობს. გარწმუნებთ, მას საიდუმლო სამსახური იყენებს. დიახ, რა თქმა უნდა. დეიდა ბრიჯიტზე ყოველთვის მიდგება. ყველაფერი მუშაობს. აქ შავი ხელის ხალხია. ხალხში უნდა გავარიოთ, ვიცეკოთ. ისინი ყველგან არიან. აი, სორი. ხედავი მორს. და იქ კიდევ ერთი. მათ უნდა ვუფრთხილდეთ. ლორა მისმენ? ჰო. წავედით. მეტის მეტად სახიფათოა. მანქანაში დამალოთ და სუნამოს მე მოვიდან. შევძელი ჯესიკას ნომრის გასაღების ხელში ჩაგდება. სკიპერი ალბათ მასთან წავიდოდა. შევხვდებით. რა? არა. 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 არა, გაჩერდი. არა. არა. აბა, vous êtes là? აი, სადღობილ ხართ. ო, არა. მისმინეთ ალბათ საქმის კურსში ხართ, რომ გზატკეცილზე დაგავიწყდით. ხო, ეს მოგვიერებით განვიხილოთ. აქ პატარა პრობლემა მაქვს. მართლა? და რა მოხდა? შეიძლება ვერ ხედავ რომ გავიჭედე. რას ელოდები? ლიფტი გამოიძახე. გაიჭედა. მაშინ ფეხი დადი და ქვემო ჩამოყევი. გენიალურია. დიახ, მიდი. ოლალა. პანჩო. პანჩო. მადლობა ღმერთს. მადლობა. მადლობა. მაბადე ცარტული ამერია. არა, არა. მორჩა, კაბა მე მაქვს. ო, არა. გამარჯობა. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. გასული წლის კოლექცია გაცილებით უკეთესი იყო. გეთანხმები. მაგარია. სუდოკოში მართლაც კარგი ხართ. ამ სურვილში დარწმუნებული ხართ? დიახ. გავერთობით. ჰალე. ჩემთვის იცეკვე. მე. ვიცეკო? ახლა? დიახ. ოკეი. კარგი. უფრო სექსუალურად. კარგი. ახლა ვე. ჩემო ძიძილა. უფრო სექსუალურად. ძალიან ცუდი გამოვიდა. მე თანხმები? გოგონებო, შეხედეთ, ის არის. გასაგებია. რა მაგარია. ისეთი სექსუალურია და ისეთი ულვაშები აქვს. უბრალოდ სექს ბომბია. ვაუ.
ფანტასტიკურია. მაპატიეთ. მაპატიეთ, ჯესიკა. ისეთ უხერხულში ვარ. მოიცადეთ, მოიცადეთ. რაღაც თავს კარგად ვერ ვგრძნობ. ისეთ რაღაც უნდა აგიხსნათ. გისმენთ, ჯეს, მთელი მსოფლიო პირდაპირ ჩართვას ელოდება, სათხარ. ო, არა, არა, არა. მოგვიანებით არ შეიძლება. არა, არ შეიძლება. მილიონობით ფანი უკვე გელოდება. კარგი, კარგი. ერთი წუთი მომეცი. დიახ, მაგრამ მართლა უნდა გითხრათ, რომ ჩუმად. ყველაფერს მოგვიანებით მომიყვები. არ საძახვიდე. აბა ერთი წუთით. აი ასე, ძვირფასებო. ყველას მოგესალმებით. საოცრად მოხარული ვარ, რომ მონაკოში ჩემთან ერთად ხართ. ის რა, ჯესიკა ფოქსთან ერთადა? აი ზუგნა. გოგოებო, რაღაც უნდა მომიმოქმედოთ. რა შეგვიძლია? ნამდვილი ზუგნა. არის რაღაც გლამურული. იყო კინოვარსკვლავი და მე. ჯესიკა? ყველას მოგესალმებით. რა ჯანდაბა? ყველას მოგესალმებით, ჩემი სახელია ჟილბერტი. არა, არა, ჯესიკა არ მომკვდარა. მისი სუნთქვა მესმის. ეს რა, ჟილბერტია? ის ზუგნა იქ რას აკეთებს? მე გერაში დავიბადე, გრევუსის მახლობლად. მამა ჩემპიონია. დედაქალაქში გადმოვედი. გეყოფა ჩემიდან და ძალიან მაგიზიანებს. ეს აუტანელია. სად არის ის წეული ანტიდოტი? ჯანდაბა. რას აკეთებ? ლორა. ჩემი ზაზუნის შემდეგ მსგავსი გრძნობა არავის მიმართ განმიცდია. შენც მოახდინე აფეთქება მხოლოდ შენს გულში. მან კი მიკროტალღურ ღუმელში. საკმარისია, საკმარისია. მომისმინე, შენ არ ხარ ჩემზე შეყვარებული. შენ უბრალოდ სუნამოს ზემოქმედების ქვეშ ხარ. შენი გონება დაბინდულია. ეს ყველაზე საშინელი უარია მათ შორის კი, რაც მიმიღია. უბრალოდ მითხარი, რომ არ გიყვარვარ. დიახ, არ მიყვარხარ. მაშინა ჯობებს მოვკვდე. მიდი, გადამიარე. ადექი, ეს ისულელია. თანაც ხო ამანქანის ქვეშ დაწექი. კარგი, ეს ბლეფი იყო. მშვიდობით, ლორა. რა საყვალობა, ლიზა 31 და ამადუ დეკოდ დივარ. მეც. თქვენ მიხართ? ოთახის დალაგება? თქვი, სად არის უნამო? რა? სად არის უნამო? რა? რა უნამო? რა ზემესაუბრები? სად არის უნამო, თქვი? ჩემ შარვალშია, საბაზანოში. მაბადიეთ. თქვენი სუნამო არ უნდა წამომეღო. მისი ძალისწყალობით ჩემმა სიდედრმა თავისი ძუძუები მაჩვენა. მას ჩემთან ჟიმაობა უნდოდა. მაშინ როდესაც მის ქალიშვილს გვერდითა ოთახში ეძინა. და ჩემი ცოლი? ის საშინელებაა. დედამისის ყავაში შაქარს ყრის მიუხედავად იმისა, იცის რომ დიაბეტი აქვს. და ეს ყველაფერი მხოლოდ იმიტომ რომ რაც შეიძლება მალე მიიღოს მემკვიდრეობა. და ჩემი შვილი? ის ჩვენი ნამდვილი შვილიც კი არ არის. ჩვენ ის ავტომაგისტრალზე გადაგდებული ვიპოვეთ. საპირფარეშოში. ზაღლი გვინდოდა და ამის ნაცვლად ჟორდანი მივიღეთ. რა ადამიანები ხართ, ზაღლი ყოველთვის მინდოდა. დაწყებ არც კი გაბედევ ჟორდან. ეს ის არ არის, რასაც ვეძებ. დიდი ფლაკონი. ანტიდოტი სად არის? რომელი ანტიდოტი? იქ რა ხდება? შეხედეთ, თავს დაისხნენ. დაკავებულია. ფრთხილად. გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმი. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. გამარჯობა.
Gilbert. Ღმერთო ჩემო. Tony. ისინი არიან. სწრაფად მანქანაში. ჯანდაბა. Schlagbaumi, Schlagbaumi. Sad iqurebodi. Zavedit. Akhla sitotqlit mogizevs gadaxta. Ar shemizlia. Autoskola. Ar shemizlia. Akvart, akvart, gaçere. Çantaba. Ты дайте. Миди, миди. Гачарди. Шени, дедис, Мишелет. Vipove. Ak, Xanzari gagvişta, Xanzariya. Saçı da icire. O ara. Marjuniv. Bırak o çağı yıkar. Bırtkılat. Da meure sadaris. Pancho, Pancho. Sadaris sunamos plakoni. Pancho, sunamos Sadaris. Chem sastumroshi? Sadaris sheni sastumro. Ara, saqiro araris. Ara saqvarloba. Qoleperi rikzia? Ara. Шер ми არ გიყვარვარ. გავიგე სადაც არის ანტიდოტი. ახლა ყველაფერი გასაგებია, თქვენ ერთად ხართ. არა, მთლად ასეც არ არის. ეს როგორ გავიგოთ? რომ ჩვენ წვილი კი არა, უბრალოდ მეწვილეები ვართ. და შენ გონია რომ ჩემს გემოვნებაში ჩდები არა? არა, არ მგონია. ამ ღრიუ პრობლემა არ გვაქვს. დიახ, ნამდვილად არ გვაქვს. შესანიშნავად იცი რომ ერთად ყოფნა არ შეგვიძლია. და რატომ? მე ხომ ნატურალი ვარ. მართლაც სულელი ხარ. Лора гавихумре. Гавихумре. Шен мართლაც გამორჩეული ხარ. შეგიძლია თავი ნებისმიერ ბიჭს შეაყვარო. მართლა? შესანიშნავია. რა? სიმართლის შრატი აღარ მოქმედებს. ყვილის თქმა შემიძლია. მას ავიყვან და წავიდეთ.
Sad mi dihar. Shengan rat sheizleba shovs. Карги, моди ერთად ვისადილოთ, როდესაც დაბრუნდები. დაასალოდებით. არ ვიცი, გონი გადავიფიქრე. უგაცრავად? დიახ, მასთან მთელი ცხოვრების გატარება შემიძლია. Რატომ უნდა ის ჩემზე უფროსია, მაგრამ იცი რა, არ მაგარდებს. ეს რა იყო? შენ რა გაგიჟდი არა? არა. არა. ისევ ძველებურად ვარ. ისევ ძველებურად ვარ. ანუ ეს უნდა მომართლა მოქმედებს? და მე როგორ? ალო, ლორა, ანტიდოტი მივიღე მე? მაბადი, ძალიან მწუხარ. ანუ სუნა მოიპოვე. შესანიშნავი ახალი ამბავია. ერთი საათი გაქვს რომ ძველ ქარხანასთან მოგვიტანო. წინააღმდეგ შემთხვევაში შენი მეგობარი თავის ძმას იმაზე ადრე შეხვდება ვიდრე ელოდა. წესრიგი, სუნა მოიპოვე. ეს ვინ იყო? ვისთვის მუშაობ? მომისმინეთ ბატონო, მე არავინ ვარ. მე უბრალოდ სახლში დაბრუნება მინდა. Алло, Мамонт, гесмис? Алло, суна моайхе? Мунда вилапаракот. Расац гетвой, ძალიან მნიშვნელოვანია. მე დამიქირავა ადამიანმა სახელად. Уродგება ყოლა დანაყოფ სპორტის რაიონში ძარცვა. იერაგის მაღაზია. ეს საშიში ხდება. მოდი უკან დავბრუნდეთ. შიშისგან სისხლი გამეყინა. თუ გეშინო და რას მოდიოდი? რადგან ეს ჩემი ბრალია და მეც მჭირდება ეს ანტიდოტი. მაშინ თავი ხელში აიყვანე მეგობარო. შესაძლოა თმები დაკარგე, მაგრამ კვერცხები ხომ არა? მომისმინე. ნიკი,
კუდაცვას თავზარს დასცემდა. ეს მოულოდნელობის ეფექტს მოახდენს. მათ არიციან რომ ჩვენც აქ ვართ და უპირატესობა გვაქვს. ლორა. ლორა, როგორ ხარ? როგორ ხარ? ნიკი, შენ მოხვედი. ო, სახლის გასაღები შენ გაქვს. შეხედე. მე სუნა მოვიპოვე და ანტიდოტი მივიღე. შესანიშნავია. ბაბატია იმის გამო რაც გითხარი. შენი წენინება არ მინდოდა. ჩემთვის ძალიან ძვირფასი ხარ. ჩემთვის იმაზე მეტი ხარ, ვიდრე უბრალოდ მეწყვილე. შენ ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ. კარგი, წავიდეთ. ისეთი გახდი როგორიც ადრე იყავი. მაც. მაგრამ მე გონი ისევ შემიყვარდა. მართლა? ო, მაგრამ ეს სიყვარული შეუძლებელია. მართლა? რადომ არის შეუძლებელი? მას ჩემი მოკლა უნდა. ვისე ლაპარაკობ? იმ ტაქსისტზე. ნამდვილი დამცავი ზონა იყო. ღმერთო ჩემო. ბუმ, ბუმ. კარგი მორჩა. დავედით. და ეს რა არის? წარმოდგენა არ მაქვს. თქვენს ადგილას ამას არ შევეხებოდი. ეს მოწყობილობა მის პულს ითვლის. თუ მოიხსნის ან შენობიდან გავა, მაშინვე აფეთქდება. მისი დეაქტივაციის კოდი მხოლოდ მე ვიცი. ასე რომ იერაღი დააგდე. Sac et le fusil aussi. Чанта. Дай яраги зургидан. Ахла, суна момомецит. Да арави шеекмнеба? Personne ne touchera l'eau. საქმე წასულია. არა. ლორას ვერა ვინაცხენინებს. არა. გინდოდა ჩემი ხელები სიცხეში გასულიყო. ტონის შენს დაცვას დავპირდი. Your kicks now you don't need the money when you look like that do you honey You have
I said, are you gonna be my girl? Акраса катепт. Да сахмаре блад моведи. Да сахмаре блад моведи, тек уамрави халхи дахоцес. Ара. Балапари дасрулебулия. Коди митхари. Ахла ве гамогигзавни. Дайджире. Арис, Арис. Гихародет, чуен хом мовигет. Мхолод мани цода лоразе да магреболи моцобилобис коти. Гамомкави. Холодну рисунку чау тарот. Эрти, ори, сами. Миди. Эрти, ори, сами. Кидев. Арме смисраме сара сура два катепт. Ахла рогор мовикцет, акет. Ара, мечонеба ром ак эскалатория. Менден. Батоно Панчо! Батоно Панчо! Гмерто, аба цаводит. Миди, миди, цаводит. Цин! Мегобаро, манкана випаве. Магария. Гайкеци. Ики чеми цасу ар шейцлеба. Мохсна цар шеми цлия. Апет кдеба. Эс деса срулия. Расекетап. Ухсни. Аргинда апеткдеба. Менде. Рогорски моухсни, мтели залит гайкеци. Ту гагвимартлебс апеткебис талга ჩვენამდე ვერ მოაღწევს. Мзатхар? Ар вици, ар вици. Моемзаде. Гайкеци. Каригаре. Ники. Ники гаре. Ники каригаре. Ара. Чем смитовебас гикрзалав? Гесмис чеми? Каригаре. Кто Ники? Гемударები. Гаре. Мимадово. Ники.
Ники Ларсони. Ძალიან ძუხარ. Шишёб ეს ყველაფერი ჩემი ბრალია. Сигнулист ман ეს გამომიგზავნა. Лорас გადაეცით რომ ზეციდანაც კი მასზე ვიზრუნებ. ძალიან საყვარლობა, მადლობა. სუნამოს გიბრუნებთ. დამბირდით, რომ ამ ჯოჯოხეთურ სითხეს გაანადგურებთ. ნიკი მის გამო დაიღობა. კპირდებით, დავფიქრდები. ნიკის დაქირავება როგორ გაბედეთ? ვიცოდი, ნიკის ჩემი განადგურება უნდოდა. და რადგან მამონტი ცუნამოზე ნადირობდა, საშუალება მომეცა ორივე თავიდან მომეცილებინა. და ვაღიარო, წარმოუდგენლად რთულ მდგომარეობაში ჩამაგდეთ. ვერც კი წარმოგიდგენიათ რამდენად. ის ხაფანგშია. ის შეიარაღებულია. ბრძანების გარეშე ცეცხლი არ გახსნათ. ვიმეორებ, ბრძანების გარეშე ცეცხლი არ გახსნათ. ვინმე ხედავს შაფხელს? სამი ზნე მხედველობის არაში არ არის, ლეიტენანტო. ჯანდება, ვინ ისროლა? მე ვთქვი ბრძანებას დაელოდეთ. არ ვიცით ვინ ისროლა. ეს ჩვენ არ ყოფილით. გაცნობა. დიდი ხანია გეძებთ. და თქვენ ვინ ხართ? ელენი. ესენი კი ჩემი ბიჭები არიან. აიყვანეთ. შეძვერი ცოცხლად. მე კი თქვენს გამო ყველაფრისთვის მზად ვიყავი. ლარსონ. როგორ გაიგე? ძველმა ნაცნობმა მითხრა. ალო? მამონტ. ალო, მამონტ. ეს შეუძლებელია. სუნამო აიღე? მე ვთქვი რომ ლეტელიერი ქალი იყო, თქვენ კი თვითმარქვია. მან მამონტი დაიქირავა იმ სუნამოს უკან დასაბრუნებლად, რომელიც მამამის მოპარე. იქამდე სანამ მოკლავდი. მიხვდა რა, საქმის ვითარებას მამონტი ჩემს დასახმარებლად მოვიდა. საკუთარი სიკვდილი გავითამაშე. სანამ გეცოდინებოდა რომ ცოცხალი ვარ, შენ არასოდეს აღიარებდი. დედა. გამარჯობა. დახმარებისთვის მადლობას გიხდი, პანჩო. მართლა მიხარია რომ ამ დიდოდის მიღება დროულად მოასარე. ო, დიახ, დიახ. მართლა სამწუხაროა რომ მის შესახებ მოგვიანებით გავიგე. ანუ ეს მე ვარ? ო. ძალიან ძახარ მე. საერთოდაც, იცი რა, მოდი დასალევად წავიდეთ. მართლა? დიდი სიამოვნებით. როდის? დაგირეკავ.
Dominik Letelier. Sesia Monoa. Gamarjeba. Aki saris rats mtkhovet. Is rats Kupidonis sunemos gandarcha ampadara burtchia. Siqvaruli da metsnireba sashi shertobleoba. Didi madloba. Albat rtulia mamis gamogonebastan ganshareba. Archivani araris. Tu ești rame și gim subukept, sunam o hovot, tu ești rame ochmedebda. Anu? Ce am tvalt zina da mi e nimic, tu mi si se ochmedebis cu șmagram, mi si se varge cvila. E si mas nici neapsrum, manam de ce ușe oare bule mase, vin sunam o gamo ihena. Zadhar? Dia. Midi, gjer shens cade. Mkhari ak mi abdine? Ayase. Khiliki ak. Meore ak. Kargia. Ieraghi magrad gjeros. Khilat? Akhla samiz neshi gai khede. Ghrmadi sundke. Shens gulis cemas mo usmine. Mi-ar și răbi? Arțam de nădimet gazfruă bolivar. Rugurțkim zadic nebri. Isrole. Doniscam. Ghorhar, vicioschleb. Es forma ძალიან გიხდება. Amis dedats. Oh, namdulat. Ishen svaleps ise ukhteba. Amis dedats. Lamazi tvalebi gaqs, didi kwertskhebi. Belkoya. Oh, puta. Amis dedats. Amis dedats. Როგორც ამბობენ, სიყვარული ბოროტებაა. აი ეს მესმის. არ გცხენია? რა? სად იყურები? იქ თავა დადგა. ეს ყველაფერი ქარის ბრალია. გასაგებია. უკვე ყელში ამომივიდა. ლორა მოიცადე. აბა, აქ მოდი. ლორა დამშვიდი, რა გჭირს? მოდი აქ, ნიკი. ლორა დამშვიდი. დამშვიდი, დამშვიდი. არა, არა, მხოლოდ ეს არა. მხოლოდ ურო არა. ნიკი. ძალიან გამაბრაზე. გახმოვანებულია ჯეო წერტილი საიტები წერტილი ჯისმიერ. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა ბეთქოვი. ახმოვანებდნენ მსახიობები ნინო ლოლაშვილი და პაატა დათუნაშვილი. თარგმნა ლანა გვახარია. Quand sa silhouette apparaît, les méchants se mettent à trembler. Ils savent qu'ils ne pourront jamais échapper à ce justicier dans la chaleur de la vie.
le mal.